Манина Сурмова сахали шесазлот хевандели ахалгазрдебистуис наклебада ацнобили. Тумса сапатриархос телевизия арчоловнебис ерткули макуребели хшират итхос чуни итерит миси моноспектаклебис нахвас. Ам сюжетис момзадебат сторет матма зарибма гадагвацведина. Сахиоб стилис гадацема гантиадис гадамгеби джгупи им дросе стумра, роца арчоловнебис архсе миси ертерти моноспектакли, ак матаребелс тетрадатовс гадиода. Саубарит сторет ам цармодгенит давицкет. Мешевхуребти мимават кортерс. Румдаме на хачем из хеули. Винц мотио там кваханус. Матка. Арцерди. Ме арвиха. Ам спектакль сесю, ай разета циткан сау, профтесари, моруас церилебис михедвит, агебули история, Ромал Сацарак, с этим кое-три сюжеты, ай дай твой, ай дай мой рагаца. И сари, а с этим чанахате бивит. Фактурат публицистика. Хо, прангули Адам Субукия. Ткоен беври хартут снобо калбатону, эрти гулуб холомеоре севдиен. Ткоен беври харт, ут снобо калбатону. Эрти гулуб холомеоре севдиен, мы сами целки мы отхам хиаруль мех. Родис гачнда идея, сайдан гачнда идея, ро, ткоен гамхтари кавит мсахиоби. Идея дамастросив, ткот. Меро дави баде, уко театри иго цхоре башим, тро. Мама чеми иго режиссери. Титк мис нахевари са уку не оставли да театралур институт, че грибоје до из театчи кота сурма вода. Мозарт макуре бел та театчи та асешим. Гават снабиере ро минда мсахиобаба, цота могвиане бит. Ძალიან დიდ მას წავაწყდი კედელს, ძალიან დიდ კედელს. Არ უნდოდა მამაჩემს არაფრით და თვლიდა, რომ ეს ის პროფესია, რომელშიც არაფრით არ შეიძლება არანაირი ისა ჩაწყობა, მიწყობა, ბუწყობა. Რაც ახარ ეგ ახარ და თუ რაღაცაში ვერ გაკაჩავ, ეს ძალიან დრამატულია. Და ჯერ ისევ იმიტომ, რომ ჩანსეს. Წარუმატებლობა და წარმატებაც და მე ვაბარებდი ინსტიტუტში ჩემით гастролები ქონდა გრიბოედოვის თეატრს კიევში და იმ პერიოდში ვაბარებდი მე ჩემი გულშემატკივარი იყო მარტო ბებია ჩემი უნდა გითხრათ ათ დედას არ უნდა და ათ მამას არ უნდა ну მოხდა ისე რომ ჩავაბარე და მე მოხდი ბატონ მიშა თუმანიშვილის ჯგუფში Русталист театрчи ми веди кином сахиовта театрис мере. Да, зурксук аниго, ватон ми шастан уртиертоба, театрис гахсна. Гдам хта, арачва улебриви самгаро, хо. Митро сатавеши, ватон робико да из периоди родца, тканта мепелирс. Варико Анджапарци сахелоби серц псахиобис театри. Рас нишнавс эс театри ткуентвис. Ме вигави ушвалот калбатон Софикос миер миқванили ик. Итхра ро шен Экзюпери ро гакс гакетебули телевизияши эс гадмовитанот сценазе. Утхари ки батоно. Ме сва рагацеებით хо арджобда. Ара-ара Экзюпери, имито ро патара уфлисцулзе котец фикробда. О, ки батоно. Ну батони кота албат сванайрат фикробда. Ро мегона ро за спектакли макс да гадмо макс. Пацац кунтева сценазе ро авети, михти ро ам сценас акс тависи мкацри канонები. Мерера ро патара. Верафери верайтана им сценам. Верцис костюми, верцис гадатова мхатроба рагацафери да амитом мхатвари ромелиц иго Анка Калатоз შვილი ამ შემთხვევაშიც გამომყვა აქ. Ამგვარად ისინი ყველანი ერთმანეთისთვის ახლობელნი ხდებიან. ის ბატონები წამოსულ საფრანგეთიდან და ბურგუნდიიდან, ნიდერლანდებიდან და კელნტენის ველებიდან, ბოჰემიის კოშკებიდან და იმპერატორ ლეოპოლდისაგან წარმოგზავნილნი, ვინაიდან ის, რასაც ერთი მოუთხრობს, მათაც ამ განცდილი.
თქვენ ახსენეთ სატელევიზიო მონოსპექტაკლი. Არა ერთი სატელევიზიო მონოსპექტაკლის ავტორი ხართ. Აი ამაზე მესაუბრეთ. Როგორ კეთდებოდა ეს? Თუ არ იყო ეს დაგეგმილი, რომ იქნებოდა რამდენიმე მონოსპექტაკლი. Იყო 9 აპრილი. Да? Майში, 9 აპრილის მერე, майში მე დამიძახა რეჟისორმა ავტოდიდებულიძემ, რომ მოდი მანანა გავაკეთოთ. გურამრჩეულიშვილის ის უნდა წაგაკითხო პატარა მოთხრობა და რო წავიკითხე, ისე გავდა საქართველოს ეგ ისტორია, ცხენისი სალამურა, ცხენის ისტორია იყო, მაგრამ პირდაპირ აი ცოცხალ ჭრილობაზე რომ დაგაყარონ ნიქ რაღაცა კიდე ერთხელ გატკინონ რო წავიკითხე, ზუსტად ძალიან გავდა საქართველოს, მე არა ვარ რეჟისორი. მე მაქვს უბრალოდ და ყველგან ამას ვიდე საავტორო სპექტაკლებს, საავტორო სპექტაკლებს, ურთულესი პროფესია და ეს მე ამას აღვიგრასაც ვაკეთებ, ეს არის მსახიობის ჩანახატები, ასეთი, რომელიც ამ სახით ვთავაზობ მაყურებელს, თავაზობდი და მაყურებელი იტაცებდა ხო რა ვქნათ. მაგრამ ასე იყო აქამდე და ნახოთ ახლა რა იქნება. უცნაური გუშინ იყო ორი უცხო ადამიანი, დღეს კი უკვე საცოლე და საქმრო. და ის მიდის საღამოვით მის პანჯერასთან სალაპარაკო. ახლა ხანს თქვენი სპექტაკლი დაიდგა თქვენი ავტორობით. აი ამ სპექტაკლზე ვისაუბროთ და რაზია სპექტაკლი. მე როგორც ვიცი, ეს არის ემიგრაციაზე. ეს ზუსტად ის შელოცვა რადიოთია, რომელიც ბევრი წლების წინ ტელევიზიაში, რაც მე მამაჩემმა მიკარნახა. გავიდა წლები და ეს უკვე გაკეთდა, იცით, როგორ მუსიკოსები, რომლებიც არიან როგორც პერსონაჟები, უბრალოდ ამენით საუბრობენ ინსტრუმენტის. უბრალოდ ასე საუბრობენ ეგენი. ექვსი ბავშვი ექვსივე უკრავს სხვადასხვა ინსტრუმენტებზე. ძალიან მინდა რომ ერთი პატარა მოგონების საღამო მოვაწყო და მიუძღვნა ჩემის ხსოვნას, იმიტომ რომ 24-ში გახდებოდა 85 წლის. აი ეს პირველი სამომავლო გეგმა, რომელიც მინდა იანვარში და დანარჩენ მე მაქვს მასალა, რომელიც უკვე არ იქნება მონოვარიანტი და რომელიც რეჟისორთან ერთად